არის ასეთი ქვეყანა, მას საქართველო ჰქვია. ფილმების სერიალის მიზანია საქართველოს სხვადასხვა მხარეთა და მუნიციპალიტეტთა პოტენციალის და, რაც მთავარია, ტურისტული სფეროს გამომზეურება. ამჯერად ქვემო ქართლის რეგიონს, კერძოდ კი ბოლნისის მუნიციპალიტეტს წარმოგიდგენთ. საქართველოს ამ ძირძველი ტერიტორიის დათვალიერება, რომელსაც დღეს ბოლნისი ჰქვია, ყველა ადგილობრივი თუ ჩამოსული დამთვალიერებლისათვის მიმზიდველია. დედაქალაქიდან სამხრეთით 64 კილომეტრში მივადგებით ბოლნისის მისადგომებს, სადაც მასიური ობელისკი და მონუმენტი გვხვდება მუნიციპალიტეტის აღწერილობით, რის შემდეგაც კეთილმოწყობილ ქალაქში შევდივართ. დინარე მაშავერას შუადინებაში, ზღვის დონიდან 550 მეტრზე, ვაკე ადგილას მდებარეობს ქალაქი ბოლნისი, უძველესი ქართულ ეროვანი სამოსახლო არე და პრეისტორიული ცივილიზაციის კერა, სადაც ჯერ კიდევ ენეოლითის ხანიდან ცხოვრობდა ადამიანი. ქალაქის ცენტრში მდებარეობს მუნიციპალიტეტის გამგეობის შენობა, სადაც ამ ძველთაძველი მხარის კეთილმოწყობაზე და მისი ისტორიული დანატოვარის პოპულარიზაციაზე ზრუნავენ. შენობის ფოიეში კი მოწყობილია ბოლნისის ღირსშესანიშნაობების და ქალაქის, ასე ვთქვათ, ფოტოგამოფენა, რომელიც მნახველთათვის ერთგვარად ტურისტული მეგზურის ფუნქციასაც ითავსებს. ბოლნისში ჩამოსული დამთვალიერებელი, სანამ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე უხვად არსებული კულტურული მემკვიდრეობის და ისტორიული ძეგლების დასათვალიერებლად გაეშურება, ჯერ ქალაქის მონახულებას ურჩევთ. ეს გასაირნება არანაკლებ საინტერესო და სასიამოვნო იქნება. თან ჩვენი ქვეყნის წარსულის ნიუანსების შესახებ საფუძვლიანი ინფორმაცია შეექმნება. მოწესრიგებული და გალამაზებული ქალაქის შუაგულშივია აღმართული ამ მხარის დიდებული წარმომადგენლის, მოაზროვნის, მწერლის, ლექსიკოგრაფის და საზოგადო მოღვაწის სულხან საბა ორბელიანის ნატიფად შესრულებული ძეგლი. ქალაქში საირნობისას, სადაც ჩამოყალიბებულია ზომიერად თბილი სტეპების ჰავა, შეგხვდებათ სადა არქიტექტურული სტილის მოხდენილად ნაგები საცხოვრებელი სახლები და შენობები, სადაც განთავსებულია საფინანსო სექტორის წამყვანი საბანკო ფილიალები და კაფებარი. ბოლნისის ყოველდღიურ ცხოვრებაში კულტურულ და საგანმანათლებლო სფეროს მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ამ კლასიკური სტილის შენობაში ბოლნისის ნომერ პირველი საჯარო სკოლაა განთავსებული. ქალაქში ყველა მსურველისთვის მოქმედებს სახელმწიფო ბიბლიოთეკა, რომელსაც მკითხველი არასოდეს აკლია. ახალი გამოცემებით და ლიტერატურით დაინტერესებულ ჩამოსულ თუ ადგილობრივთა მოთხოვნებს კი წიგნის მაღაზია ბიბლუსი დააკმაყოფილებს. ქალაქში გვხვდება ფსევდო ბაროკალურ მავრიტანული სტილის დახვეწილი შენობა, რომელშიც კულტურის სახლია განთავსებული. აქ მუდმივ მოქმედი თეატრალური კოლექტივი მართავს წარმოდგენებს. ისინი ახლაც რეპეტიციებს გადიან და პრემიერისთვის ემზადებიან. ქალაქის ცენტრალური სკვერი დასვენებისა და განმოხტვისათვის შესანიშნავი ადგილია. ამ გამწვანებულ ბაღში საბავშვო გასართობი ინფრასტრუქტურაც კომფორტულად არის მოწყობილი. იგი ასევე სხვადასხვა სახის ღონისძიებებისთვისაც ყველაზე მოხერხებული ადგილია. აქ რეგულარულად იმართება შემოდგომის დღესასწაული, რომელიც ამ მხარის სახალხო ტრადიციის უცვლელი ნაწილია. შემოდგომის დღესასწაულზე უამრავი ვიზიტორი თუ ადგილობრივი იყრის თავს. იმართება ვოკალური თუ ცეკვის ანსამბლების კონცერტები, ხალხური შემოქმედების საღამოები. ბავშვებისთვის ყველაზე საყვარელი ნაწილია თოჯინების თეატრის წარმოდგენები. ეწყობა ხილის კუთხე, სადაც დღესასწაულის სტუმრებს ტრადიციული ტკბილეულის დაგემოვნებაც შეუძლიათ და ასეთი ჟრიამულით სამადლობელს უძღვნიან და აცილებენ წელიწადის ყველაზე გულუხ დროს შემოდგომას. მხარის ტრადიციების გაცნობის შემდეგ შეგვიძლია მისი მდიდარი ისტორიული წარსულის გასაცნობად ბოლნისის მხარეთმცოდნეობის მუზეუმს ვეწვიოთ. 1951 წელს დაარსებულ მუზეუმში მდიდარი საგამოფენო ექსპოზიცია რამდენიმე დარბაზშია განთავსებული. აქ დაცულია ადრეული შუა და გვიანი ბრინჯაოს ხანის უნიკალური ნიმუშები, ადრექრისტიანული პერიოდის სტელას ქვები, რომლებზეც ქართული წარწერები ამოტვიფრული და მე-7-7 საუკუნეებით თარიღდება. მუზეუმის ერთ-ერთ თვალსაჩინოებას წარმოადგენს ძველი წელთაღრიცხვის მე-3000 წრეულის ბრინჯაოს ქამარი, რომელზეც საოცარი გემოვნებით შესრულებული ორნამენტებია დატანილი. იგი თავდასხმების დროს ჯავშნის ფუნქციასაც ასრულებდა თურმე. მუზეუმში ასევე დაცულია ეთნოგრაფიული მასალა და ბოლნისის საუკუნოვანი ყოფის ამსახველი ფოტოარქივი,
სწორედ ეს ფოტოები გვიყვება ბოლნისში, გერმანელების ქართულ მიწაზე თანაცხოვრების საუკუნე ნახევრიანი პერიოდის შესახებ. 1816-1818 წლებში რუსეთის იმპერატორმა ალექსანდრე პირველმა თავისი დის ეკატერინეს სამფლობელო ვიუტემბერგიდან დაახლოებით 500 ოჯახი აღყარა და საქართველოში ჩამოასახლა, რათა ახალ შემატებულ ოლქში ევროპული დისციპლინა და ცივილიზაცია შემოედარა. ასე შეექმნა თბილისის მიდამოებთან 8 გერმანული კოლონია, რომელთაგან უდიდესი ბოლნისის კოლონია იყო, რომელშიც 95 ოჯახი ცხოვრობდა. იმპერატორის ბრძანებით ახალ დასახლებას მისი დის საპატივცემულოდ ეკატერინენფელდი ეწოდა. ოქტომბრის რევოლუციის შემდეგ 1921 წელს დასახლებას სახელწოდება შეუცვალეს და ცნობილი კომუნისტის პოლონელი ებრაელის როზა ლუქსემბურგის სახელი უწოდეს. მხოლოდ 1953 წელს აღუდგინეს ქალაქს ისტორიული სახელი და კვლავ ბოლნისი დაერქვა. მეორე მსოფლიო ომის დაწყებისთანავე კი ყველა კავკასიელი გერმანელი, რომელიც ადგილობრივზე არ იყო დაქორწინებული, ყაზახეთში ან ციმბირში გადაასახლეს. 7 ათეული წლის შემდეგ ბოლნისში მაინც არის შემორჩენილი გერმანელთა ნაკვალევი და მნახველებს შეუძლიათ თავისი თვალით ნახონ ეს საუკუნოვანი სახლები, რომლებიც დღეს ეთნოგრაფიულ ნიმუშებს წარმოადგენს და ტურისტული ფუნქციაც აკისრიან. ამიტომაც გადაწყვეტილია, რომ იმ ქუჩას, რომელზედაც გერმანელები ცხოვრობდნენ, რეკონსტრუქცია ჩაუტარდეს და ქუჩას პირვანდელი სახე დაუბრუნდეს. აღსანიშნავია, რომ გერმანელ კოლონისტთა ერთ-ერთმა შთამომავალმა ბოლნისში სახლიც აიშენა, სააგარაკო ადგილი მოიწყო და ასევე გეგმავს სასტუმროსა და რესტორნის მოწყობას აქ ჩამოსული დამსვენებლებისათვის. ახლა, როდესაც ბოლნისის ისტორიის შესახებ საკმაო წარმოდგენა შეგვექმნა, შეგვიძლია ქალაქ გარეთ გავემართოთ უნიკალური ხუროთმოძღვრული ძეგლების სანახავად. მართლმადიდებლური სარწმუნოების და ისტორიის ტოლდაუდებელი ნიმუშია ბოლნისის სიონი, ქალაქიდან 8 კილომეტრში. ის ბოლნისის ეპარქიის ცენტრალური ტაძარია. საქართველოში ყველაზე ძველი ეს სამნავიანი ბაზილიკის ტიპის ტაძარი მეხუთე საუკუნით თარიღდება. ტაძრის კარიბჭეზე ამოკვეთილია პირველი ქართულენოვანი წარწერა საქართველოს ტერიტორიაზე. უფრო ძველი წარწერა მხოლოდ იერუსალიმის ჯვრის მონასტერშია დაცული. ისევე როგორც საერთოდ ადრინდელი ფეოდალური ხანის ქართული არქიტექტურა, გამოირჩევა ინტერიერის მკაცრი მონუმენტურობით. მთავარი ყურადღება შიდა სივრცის მხატვრულ გადაწყვეტას ექცევა. აქ გვხვდება ქრისტიანული სიმბოლოს ჯვრის სხვადასხვაგვარი გამოსახულება. ბოლოებ გაფართოებული ჯვარი წრიულ ჩარჩაში, რომელიც ბოლნური ჯვრის სახელითაა ცნობილი. ეკლესიის სამხრეთ-დასავლეთით დგას სამრეკლო, რომელიც მე-17 საუკუნეშია აგებული. ბოლნისის სიონი ნათლად წარმოგვიდგენს როგორც ქართული ბაზილიკის ნათესაობას ქრისტიანული სამყაროს სხვა ქვეყნის ბაზილიკასთან, ისე მის მკაფიოდ გამოსახულ თავისებურებებსაც. ის რამდენჯერმეა რესტავრირებული და დღესაც მოქმედი ტაძარია. სოფელ ქოლაგირში მდებარეობს ქოლაგირის, იგივე დედოფლის ციხესიმაგრე. იგი აგებულია 1798-1798 წლებში, მეფე ერეკლე მეორის მეუღლის დარეჯან დედოფლის მიერ. ქართლკახეთში აგებულ ამ ტიპის ციხეებიდან ქოლაგირი ერთ-ერთი უკანასკნელთაგანია. მას 2000 კვადრატული მეტრი ფართობი უკავია, ნაგებია დაუმუშავებელი შერჩეული ქვით. აგური გამოყენებულია სალოდეებისათვის და შესასვლელი კოშკების დეკორატიული დამუშავებისათვის. 6 მეტრის სიმაღლის ციხის კედელს ეგრეთ წოდებული საბრძოლო ბილიკი აქვს გარს შემოვლებული. აღმოსავლეთისა და დასავლეთის კედლების ცენტრებში თითო სწორკუთხა კოშკია. ციხის კედლებსა და კოშკებში განლაგებულია სათოფეები, სალოდეები და საზარბაზნეები, რაც მის თავდაცვით ფუნქციას ემეტყველებს. გალავნის შიგნით ერთი პატარა ეკლესია აგებული, რომელშიც ამჟამად წმინდა ქეთევან დედოფლის სახელობის დედათა მონასტერია განთავსებული. ბოლნისის სიონიდან 2-3 კილომეტრზე მთის ფერდობზე დგას მე-13 საუკუნის გუმბათოვანი ტაძარი წუღრუღაშენი.
ეკლესიის წარწერების გაშიფრის შედეგად მეცნიერების აზრით იგი აგებულია მეფე ლაშა გიორგის მიერ. ჯვარგუმბათოვანი ტიპის ტაძარი ამ პერიოდის სხვა ნაგებობებთან შედარებით უფრო პატარაა და გუმბათის სხელის ძლიერ აზიდული პროპორციებით გამოირჩევა. შიდა სივრცე შექმნილია ჯვრის ოთხი მკლავისგან, რომელთაგან მხოლოდ აღმოსავლეთის მკლავია აფსიდით დასრულებული. ძეგლი უხვადაა შემკული მდიდრული ჩუქურთმებით, რომლის ორნამენტები ერთმანეთს არ იმეორებს. ძეგლი შეტანილია იუნესკოს კლასიფიკატორში, რაც წუღრუღაშენის ტაძრის საერთაშორისო მნიშვნელობაზე მიანიშნებს. მდინარე მაშავერაზე გადასვლისას შეგვხვდება მე-17 საუკუნეში აგებული თაღოვანი ხიდი, რომელსაც ჭაპალას ხიდსაც უწოდებენ. აქ გადიოდა სომხეთისაკენ მიმავალი გზა და სტრატეგიული მნიშვნელობა ჰქონდა მას. იგი რესტავრირებულია და დღემდე აქტიურად გამოიყენება სამიმოსვლოდ. სწორედ მდინარე მაშავერას მარცხენა ნაპირზე, ბოლნისიდან 7 კილომეტრში, ყველა მხრივ მიუვალ კლდეზეა აშენებული ქვეშის ციხე. კლდის თხემი შემოზღუდულია ციხის მტკიცე გალავნით. ციხის ერთადერთი შესასვლელია კლდეში გაჭრილი გვირაბი. თავად ციხე გვიან ფეოდალურ ხანას განეკუთვნება, თუმცა ვარაუდობენ, რომ ის დაახლოებით მე-7 საუკუნის ნაშთებზეა აგებული. შემორჩენილი ცნობებით ქვეშის ციხე მსხვილ ფეოდალს ვარდან დადიანს ეკუთვნოდა, მაგრამ 1091 წელს თამარ მეფემ ჩამოართვა იგი მის წინააღმდეგ აჯანყებაში მონაწილეობისათვის და თორელებს გადასცა. მე-17-18 საუკუნეებში ქვეშის ციხე საორბელიანოს ერთ-ერთი მთავარი რეზიდენცია იყო მე-19 საუკუნემდე, სანამ რუსეთის ხელში გადავიდოდა. ციხის ეზოში შემაღლებულზე დგას დარბაზული ტიპის კარის ეკლესია. სავარაუდოდ ის უფრო ადრეულ ხანას განეკუთვნება. სწორედ ქვეშის ციხის ბოლო მფლობელთა, ორბელიანთა შთამომავალი გახლდათ ქართული სიტყვის დიდი მოამაგე სულხან საბა ორბელიანი. მის მშობლიურ სოფელ ტანძიაში კი მისი სახლ-მუზეუმია მოწყობილი. მუზეუმში 300-მდე ექსპონატია დაცული. აქ შემონახული ფერწერული, გრაფიკული და სკულპტურული ნამუშევრები, ისტორიული დოკუმენტები, ფოტომასალა და სამეცნიერო დამხმარე ლიტერატურა. დეტალურად გვიყვება პირველი ქართული ლექსიკონის და სიბრძნეს სიცრუისას შემქმნელის, ვეფხისტყაოსნის პირველი ბეჭდური გამოცემის ინიციატორის, რელიგიური და სახელმწიფო მოღვაწის, საქართველოს ბედნიერ მომავალზე მუხლჩაუხრალად მზრუნავი სულხან საბას ბიოგრაფიას. მუზეუმის ეზოში დგას 1693 წელს აგებული წმინდა ნიკოლოზის სახელობის დარბაზული ტიპის ყვითელი ტუფით ნაშენი ორბელიანების საკარმიდამო ეკლესია. ეკლესია შემკულია სიმბოლური დატვირთვის მქონე უხვი ბარელიეფებით. ვინც ის რამდენჯერ მოუყრია აქ მუხლი დიდ ქართველ მამულიშვილს და უფლისთვის სამშობლოს კეთილდღეობა უთხოვია. სიყრმითგან იყო მუდამად სიბრძნის სწავლის ამნახველი. 66 წელს იკითხას, თქვა, ვერასი ვარ მარხველი. იარა ბევრი ქვეყანა, ბევრისაც იყო მნახველი. ორბელიანმა საბამან სახელი თაქნა სახელი. ჩვენც აქ უნდა დავამთავროთ ჩვენი ექსკურსია. თავად დარწმუნდით, რომ აქ ტურიზმისთვის მიმზიდველი პირობებია. ასე რომ ყველა მსურველს ვურჩევთ თავად ნახოს სულხან საბას საოცნებო, თავისუფალი და კულტურული აღმავლობის გზაზე მდგარი საქართველო.